აი, გამარჯობა. მე გიორგი ლიპარიშვილი ვარ, იგივე ლიპარა, მოსწავლებელი და დღეს თბილისის სამთო გარბენის დღეა. 2025 წლის სეზონის გახსნა და ახალი მედალიც აგერ არის. 19 კილომეტრიანი სამთო მარათონიდან ნაღდია, ნამდვილია და ტრადიციული მიძღვნა სამთო მარათონის იქნება პირველი რეჟიმის ტყვეებს, უკანონო პატიმრებს და თავისუფლება მალე მათ. მეორე მიძღვნა იქნება ზურა ჯამასპიშვილს, ჩემს ძველ მეგობარს, რომელიც გარდაიცვალა რამდენიმე წლის წინ და მესამე მიძღვნა მინდა ეს ჩემი ნარბენი მიძღვნა ჩემს შვილს, რომელსაც რამდენიმე დღის წინ დაბადების დღე ჰქონდა. ეს თამაში აქვს და გამარჯვებას უსურვებ. დიდი მადლობა. შევხვდებით შემდეგ მარათონებზე. გაიქეცი ლიპარ, გაიქეცი.